ზოდიაქოს სამი ნიშანი, რომლებისთვისაც 2025 წელი ფინანსური მიმართულებით ყველაზე იღბლიანი იქნება. ამ ვიდეოში ასევე ვისაუბრებ 2025 წლის ფინანსურ საკითხებზე. მე ვარ გიორგი ხუბულავა, ასტროლოგი. მოდი გავიგოთ რა ხდება ცაზე და როგორ მოვიქცეთ დედამიწაზე. პლანეტა ვენერა მარტის დასაწყისში ხდება რეტროგრადული დაახლოებით თვენახევრის განმავლობაში. დანარჩენ პერიოდებში იგი ჩვეულებისამებრ დირექტიულად მოძრავია. იუპიტერი დირექტულ მოძრაობას თებერვლის თვეში შეიძენს და ნოემბრის შუარიცხვებამდე ასე გააგრძელებს. აღმავალი კვანძი იანვრის ბოლოსთვის გადავა თევზების ზოდიაქოს ნიშანში. ხოლო აღმავალი კვანძი შესაბამისად იანვრის ბოლოსთვის გადავა ქალწულის ზოდიაქოს ნიშანში. რაც შეეხება მერკურის, იგი 2025 წლის მარტ-აპრილში, ივლის-აგვისტოში და ნოემბერში რამდენიმე კვირის განმავლობაში იქნება რეტროგრადული. ახლა კი იმაზე თუ როგორ მოვიქცეთ. 2025-ში ფინანსური წარმატებისთვის აუცილებელია აქტიურობა. არ გეგონოთ, რომ თავზე რაიმე თავისით დაგეცემათ. დაკავდით საკუთარი თავის მარკეტინგით, დათრგუნეთ ეგო და უაზრო თავმოყარეობა. თქვენი პროდუქტისა და მომსახურების სხვებისთვის, ესე ვთქვათ, აგრესიულ შეთავაზებას არ მოერიდოთ. მოერგეთ მომხმარებლის ინტერესებს. 2025 წელს წინაპლანზე წამოვა საეჭვო წარმოშობის ფინანსები. ამაში იგულისხმება დაუსაბუთებელი, უკანონო, ან სხვისი, ან ნაპოვნი, ან მემკვიდრეობა, ან რაიმე მსგავსი. ასე რომ გაითვალისწინეთ. უნდა ითქვას ისიც, რომ ზოგადად წლის მეორე ნახევარი ფინანსური კუთხით უფრო სარფიანია, ვიდრე წლის პირველი ნახევარი. ახლა კი გადავიდეთ ზოდიაქოებზე. ზოდიაქოს პირველი ნიშანი, რომლისთვისაც 2025 წელი ფინანსურად ხელსაყრელი იქნება, არის ლომი. 2025-ში ლომებმა მიმართეთ ენერგია, იაქტიურეთ და სასურველ შედეგებზე აუცილებლად გახვალთ. ზოდიაქოს მეორე ნიშანი, რომლისთვისაც 2025 წელი ფინანსურად ხელსაყრელი იქნება, არის კირჩხიბი. კირჩხიბებისთვის 2025 ნამდვილად ხელსაყრელი წელია. ასე რომ გამოიჩინეთ ინიციატივა. ზოდიაქოს მესამე ნიშანი, რომლისთვისაც 2025 წელი ფინანსურად ხელსაყრელი იქნება, არის ტყუპები. ტყუპები მთავარია 2025-ში არ იყოთ ერთ საქმეზე კონცენტრირებული და სადოთ სხვადასხვა რამ. მოკლედ, იღბლიან 2025 წელს გისურვებთ. დროებით.